რაც შეეხება მედიაზე ზეწოლას და ბიზნესზე ზეწოლას, ეს საერთოდ ღიმილს იწვევს. ალბათ ოხანდელი გადაცემათ ნახეთ, რას ცდილობდა და საწავით ეს კაცი. მე მართლაც შევხდი მას ერთჯერ და მართლაც დავეხმარეს ჩვენ ისევე, როგორც ვეხმარებით ყველა ბიზნესს. და მე ეს ვალდებულება დღესაც გამაჩნია, ნებისმიერი ბიზნესმენი, რომელიც მოდის შემამდე ან მიდის პრემიერამდე ან ხელისუფლების რომელიმე ნაწილთან, ყველა საქს იგივე განცდა, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავეხმაროთ ბიზნესს და ხელი შეუწყოთ. მაგრამ სხვა დანარჩენი გასაგებია, რომ ეს ღიმილის მოგვრელია მხოლოდ ჩანაწერების ოსტატი ყოფილი ეს კაცი, ყველას და ყველაფერს იწერდა, რატომღაც ეს ჩანაწერი არ აქვს. და თუ ვინმე შეგეკითხებიან თქვენ და კითხავენ უცხოხანდელ გადაცემაზე, პირველი რაც უნდა უპასუხოთ, უპასუხოთ, რომ სადაა ჩანაწერები, ყველას იწერდნენ და გამოიტანოს ეს ჩანაწერების და გვაჩვენოს.